გამარჯობათ, მოგესალმებით, მე ვარ Apakidze-Kasradze. დღეს მინდა გასაუბროთ ერთ-ერთ პლატფორმაზე, სქრეჩზე, რომელიც არის ბრწყინვალე რესურსების შესაქმნელად როგორც პედაგოგებისთვის, ისევე მოსწავლეებისთვის. სქრეჩის პროგრამირების ენა მესამე კლასიდან იწყება. ტექნოლოგიის ექსპერტის მიერ, ანუ სწავლება თვითონ ამ საგნის და შესაბამისად მესამე კლასიდან და შემდგომ კლასებში ნებისმიერ საგნის პედაგოგს შეუძლია გამოიყენოს ეს რესურსი, როგორც ისცენირებების შესაქმნელად, თამაშების შესაქმნელად, თუნდაც მათემატიკური თამაშების შესაქმნელად, ანუ ყველა საგნის მასწავლებელს შეუძლია იყოს, ასე ვთქვათ, ისტორიის მასწავლებელსაც რაღაცა სცენები განასახიერებინონ, ან დიალოგები თუნდაც მეფეებს შორის, ან რაღაც მოლაპარაკების ისინი. როგორ ხდება ახლა, როცა შევდივართ სქრეჩში, რა თქმა უნდა, პირველი შექმენი უნდა დავაწეროთ ღილაკ შექმენი და სქრეჩს არის თავისში ჩაშენებული გმირები, რომელსაც სპრაიტები ქვია. და ჩვენ ამ სპრაიტებზე ვახორციელებთ მოქმედებებს, ასევე სპრაიტების გარდა, რა თქმა უნდა, აქვს უკანა ფონის შესაქმნელი ფოტოები, ბექგრაუნდი ეგრეთ წოდებული ფოტოები, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ჩვენი სურვილისამებრ ავტვირთოთ ეს სპრაიტები, ჩვენი ნახატები ან ჩვენი ფოტოები ფონისთვის, არ არის სავალდებულო, არ ვართ შეზღუდულები ამაში, რომ მაინც და მაინც სქრეჩში ჩაშენებულები გამოვიყენოთ, თუმცა ძალიან კომფორტულია აქ რომ არის. სქრეჩში ბრძანებები ბლოკებად არის განთავსებული, ყველა ბლოკს თავისი ფერი აქვს, რა თქმა უნდა აწერია კიდეც რას ნიშნავს. ეს ბლოკები, ანუ კოდები ბლოკებად არის, აი ხედავთ თქვენ მარცხენა სვეტში, ჩამოყალიბებაზე არის კოდები. მაგალითად მოძრაობის ბლოკი გარეგნობის და ყველას თავისი ფერები აქვს, შეგიძლიათ ესე ჩამოათვალიეროთ, რაში რას გვთავაზობს თვითონ პროგრამა. ასევე ეს შუა ნაწილი არის ჩვენი ზურგჩანთა სამუშაო ხელსაწყოებს, სადაც ვალაგებთ, ანუ რასაც ვაშენებთ მანდ. ხოლო იქ სადაც ფისუნია ჩანს, ეგ არის თვითონ სცენა, სადაც ჩვენი შექმნილი პროდუქტი გამოჩნდება რა არის. ეს არის სპრაიტი ერთ-ერთი, აქ არსებული გმირი. მოდი ეს გმირი ჩავთვალოთ, რომ არ გვინდა და ავირჩიოთ სხვა გმირი და როგორ ხდება გმირის შერჩევა, აი აჭერ ნიშანს, სადაც ფისუნია ეხლა აირჩიე სპრაიტი და ერჩევ ერთ-ერთ სპრაიტს, როგორც ხედავთ, სხვადასხვა არის კატალოგები აქ გასარჩევის სპრაიტებისა. ავარჩიოთ ვთქვათ ცხოველების სპრაიტი და ავიღოთ რომელიმე ცხოველი, ვთქვათ რომელიც გვინდა, მოდი იყოს აი წიწილა, საყვარელი წიწილა. ავირჩიოთ წიწილა და წიწილა გადმოვა ახლა ჩვენს სამუშაო არეალში, როგორც კი ავირჩიოთ, აი აქ გვყავს ჩვენ უკვე წიწილა. კი ბატონო, წიწილა არის შუაში არის განლაგებული. ახლა სანამ ფონს ავირჩევდე, მანამდე მინდა გესაუბროთ ფონი თვითონ აი ეს სამუშაო ველი, სცენა, როგორ არის განაწილებული. XY კოორდინატების მიხედვით არის და ამ წიწილის მდებარეობა ყოველთვის აი აქ ნახეთ, მითითებულია სპრაიტი იქ ამ წიწილა და X კოორდინატზე ახლა არის -34, X -34, Y კი -83. და აი ამ ყველა მიმდებარეობა კოორდინატების კოდებით აისახება თვითონ პროგრამირებაში, მაგრამ საბედნიეროდ ჩვენ არ გვიწევს ახლა გამოვიცნოთ რა იმაზეა, მაგალითად X-ის რა კოორდინატია, Y-ის რა. როცა ამ წიწილას გადავამოძრავებთ, თავის კოორდინატები ავტომატურად აისახება და აი აქაც მოძრაობის ბლოკშიც თუ სადმე გჭირდება რომ გადავიდეს რაღაც წერტილში, იქ ყოველთვის მითითებულია გადადი X1, Y-63, აი ახლა სადაც არის მდებარეობა, ხო? ყოველთვის მითითებული არის აი ამ კოდებში თუ სად არის ეს მდებარეობა X და Y-ის მიხედვით. ამიტომ გამოცდება არ გვიწევს. ახლა მოდი ავირჩიოთ ფონი, არ გვინდა ასეთი უღიმღამა ფონი იყოს. ფონად ავირჩიოთ რამე შესაფერისი წიწილასი და გვერდით არის ფონების არჩევა, როგორც ნახეთ. არის სხვადასხვა ფონია აქ. და ავირჩიოთ აი ჩვეულებრივი ბუნება, ნახატი ბუნება, რაც წიწილას შეესაბამება. აი ახლა უკვე უნდა დავიწყოთ პროგრამირება, ანუ კოდირება იმ გამოსახულების, რაც მინდა რომ შეიქმნას. სანამ კოდირებას დავიწყებ, ერთი ნიუანსია კიდე რაც მინდა რომ გადავამოწმოთ, როგორც პროგრამისტმა ამ შემთხვევაში, თქვათ როგორც მოსწავლეებმა, ვინც ქმნის რაღაც ანიმაციას, აი ამ წიწილას რამდენი კოსტუმი აქვს. რას ნიშნავს კოსტუმი? კოსტუმი არის ის სახე, ის ქმედება, რაც შეუძლია განასახიეროს ამ წიწილას. აი როგორც ხედავთ, კოსტუმებში რომ შევედი, სამი სახის აქვს პირდახურული წინიყურება, მერე პირს აღებს და რაღაცას კენკას. მშვენიერია, აქვს სამი კოსტუმი, ესე იგი არის A, B და C, ABC კოსტუმები, ხო?
გადავდივარ ახლა კოდირებაში და მინდა დავიწყო, რომ ეს მინდა რომ წიწილა წავიდეს აქედან იქ წინ. ესე იგი, მოდი, რომ იმისთვის რომ დავიწყო პროგრამის შექმნა, აუცილებელი არის მოვლენების ბლოკში შესვლა. მოვლენები აი ეს ყვითელი ბლოკია და უნდა ავირჩიო, როდესაც აჭერ დროშას. ყველა პროგრამირება იწყება ამითი აქ სქრეჩში, იმიტომ რომ დროშას რო დავაჭერთ აი ესე, ეგრე უნდა დაიწყოს. ხედავთ რომ ვაჭერ დროშას არაფერი არ იწყება, იმიტომ რომ არაფერი არ ამიშენებია, ჯერ ერთი ბლოკიც არ მიდევს. დავიწყოთ ახლა ბლოკების აშენება. როდესაც ვაჭერ დროშას, რა მინდა რომ მოხდეს? აი მინდა რომ აი ეს წიწილა გამოჩნდეს. ესე იგი, მაგრამ წიწილას ახლა სამი გარეგნობა აქვს, თავდახრილი გარეგნობა არ მინდა, მე ეს თავდახრილი გარეგნობა, ამიტომ გარეგნობაში შევალ და გადაერთე კოსტუმი წიწილა აიყო, ხო? აწეული წიწილა იყო, აწიწილა იყო თავაწეული, თუ სწორად მახსოვს. ნახოთ, აბა შევიდე შიგნით და შევცვალო აწიწილა, აბა დავაჭირე. კი ბატონო, თავაწეული არის წიწილა. ეხლა რა მინდა? მე მინდა რომ ეს წიწილა ნახება აქ თუ დავდებ რა მოხდება. ყველა დროშის დაჭერაზე მინდა რომ ეს წიწილა აქ იყოს თავიდანვე, ხო? გადაერთოს ამ კოსტუმზე და თან აი ამ კოორდინატზე გამოჩნდეს. აი აქ გამოჩნდეს რომ მოვდივარო. ეს კოორდინატი რა არის? ეს მოძრაობის ბლოკში შევდივარ და მინდა რომ გადავიდეს მათ, ხო? ესე იგი, აი რა კოორდინატია მაგის მიმდებარეობა წერია x-y-იც, ამიტომ წერ გადადი, აი მაგ x-y-ს. ეხლა ეს წიწილა სადაც არ უნდა იყოს თქვათ, ხო? როცა დროშას დავაჭერ, ის იქ უნდა გაჩნდეს, რაც მე ვუბრძანე. მაგრამ ეხლა მინდა რომ ამ წიწილამ გაიაროს მთელი ეს გზა, აი ესე გამოიაროს, წამოდი წიწილა. ეს წამოვიდეს და აი მოვიდეს აქ შუაში. ცოტა, აი აქ მოვიდეს, თქვათ. მინდა რომ მანდ მოვიდეს. კოორდინატები რა არის? არის ახლა უკვე x-63, y-125, აქაც არის ასახული, მაგრამ კი არ მინდა რომ გადავიდეს და მანდ გაჩნდეს. მინდა რომ ესე გასრიალდეს, ვითომ მოძრაობის იმიტაცია შექმნას. ამიტომ ვეტყვი ისრიალე წიწილა, ხო? ისრიალე. აბა ნახო, როცა დავაჭერ, იქ უნდა გაჩნდეს და გასრიალდეს, ნახო. ერთი წამი, ნახე ისრიალე ერთი წამი, ძალიან ცოტა ერთი წამის სრიალი, მოდი იყოს ორი წამი, რომ ცოტა აღქმა მოასწროს ადამიანმა. კი ბატონო, ორი წამის ასებიც აკმასი. მივიდა იმ ადგილას, სადაც მინდოდა. ეხლა რა მინდა რომ გააკეთოს? ეხლა მინდა ჩემმა წიწილამ ვითომ რაღაცა აკენკოს. ვიცით რომ ეგეთი კოსტუმი აქვს მაგას თავდახრილი, ხო? ამისათვის შევდივარ, რომელ ბლოკში შევალ, რა თქმა უნდა, გარეგნობაში, იმიტომ რომ გარეგნობა მინდა რომ შეიცვალოს. და უნდა გადაერთოს კოსტუმზე, რომელი კოსტუმია ეს? მომდევნო კოსტუმი, B კოსტუმი, ხო? სადაც უკვე თავს დაბლახრის. აბა ნახოთ როგორ გადაერთვება. პირი გააღო. პირის გაღება არ მინდოდა, B ყოფილა პირის გაღება. მე მინდა კოსტუმი, B კი არა, ესე იგი ეს არის C კოსტუმი, ხო? რომ აკენკავს. დაინახა და აკენკა. ამ დროს უკვე მინდა მე რომ თავი აწიოს კმაყოფილმა და აი ეხლა გააღოს პირი. ამიტომ მოდი გადაერთოს, ეხლა გადაერთოს იმ კოსტუმზე, რომელიც პირს აქვს. ნახოთ აბა რა მოხდება. წავიდა, აკენკა. ეგრევე პირი გააღო. რატომ მოხდა ეს? იმიტომ რომ მე ამ ორ მოქმედებას შორის არ გავაკეთე არანაირი პაუზა ეგრეთ წოდებული, ხო? ეს არის ეხლა მართვის საკითხი, შევდივარ მართვაში და ვიღებ იცადე ერთი წამი და მათ შორის ვათავსებ, რომ აცადოს ჯერ აკენკოს, პირი მერე გააღოს, ერთი წამი მაინც დაიცადოს, მოვათავსებ მაგათ შორის იცადე ერთი წამი, აბა ვნახოთ რა სიზამს. აკენკა და გავხარდა. ეხლა რო გავხარდა, მინდა რომ მას შემოეს მას რაღაცა ხმა. შევიდე ხმებში რამე ხმა თუ გვაქვს გამზადებული, თუ არა და მოგვიწევს რომ ავერჩიოთ. მოიცა ჯერ აქედან ჩირპი, ხო? კი, მაქვს გამზადებული. ჩერპარი წიწილის ხმა, თქვათ თუ არ მექნებოდა ესეთი ხმა გამზადებული, გადავიდოდი ხმებში, ავარჩევდი ამ ხმას აი აქ ბლოკიდან, ამ ბლოკიდან ხმების ბლოკში გადავიდოდი და ჩემთვის ასურველ ხმას დავაწყაპებდი, გადმომივიდოდა ჩემს მენიუში და შემდეგ იქიდან ავერჩევდი, ახლა აღარ დაველოდები ამას, იმიტომ რომ ჩირპ არის დაჭყილება და წიწილის დაჭყილება სწორედაც რომ მაწყობს, ამიტომ გადავალ კოდებში, ესე იგი ვთქვი რომ ხმა მინდა და მინდა რომ ჩართოს დაუკარი ხმა ჩირპ. დასრულებამდე, რა თქმა უნდა, ბოლომდე დაასრულოს ეს ყველაფერი. აბა ვნახოთ. ეხლა მინდა რომ უცებ შემოტრიალდეს და გამოიქცეს უკან. ნახოთ კოსტუმი თუ მაქვს ესეთი.
ჩვენ თუ გახსოვს, მეოთხე კოსტუმი აი ამ წიწილის არ გაგვაჩნია. ამისათვის აი აქ პირღია ხოა, პირღიავე გამოიქცეს. ამიტომ დავადუბლიროთ, დუბლირება გავაკეთოთ პირღია კოსტუმის, ჩამოვიტანოთ დაბლა რომ არ აგვერიოს მიმართულებები და აი ამ კოსტუმს აი ამას ვუთხრათ, რომ შემოbrunდეს. აი, ეს არის შებრუნება შემოbrunების. ნახე, დავაწვევი შებრუნდება, დავაწვევი შემოbrunდება. მინდა რომ ესე შემოbrunდეს, შემოვატრიალე და უკვე მაქვს ეს კოსტუმიც გამზადებული. გადავდივარ კოდებში. რა თქმა უნდა, ისევ ვეთქვი, რომ მართვაში, რომ ერთი წამი დაიცადოს. დაჭრილებასთან მე მგონი და აღარ მოუწევს. მოდი ვნახოთ მოუწევს თუ არა. პირდაპირ გარეგნობაში შევიდეთ, შეუცვლო გადავრთოთ კოსტუმზე. კოსტუმი B2, ხო? ჩვენ რა შევქმნით ახლა B2. აი ესე. გადაერთოს კოსტუმზე, ვნახოთ აბა როგორ გამოუვა, გაიქცა, აკენკა, თავი არის. შემოbrunდა. კი ბატონო, როგორც კი შემოbrunდება, მინდა შეშინებული ვით ჩქარჩქარა გამოიქცეს და აი აქ დაიმალოს. აი ეს. მხოლოდ კუდიღა გამოუჩნდეს. ნახე, აი ეს რა მდებარეობა უკვე მოძრაობაში აისახებოდა. ხო, ვიცით რომ უკვე იქ მოინიშნება გადადი აი აქ, მაგრამ გადასვლა კი არ მინდა რომ უცებ გადახტეს და იქ გაჩნდეს. არა, მინდა რომ გასრიალდეს ერთ წამში გასრიალდეს. მე მგონი უფრო სწრაფად გასრიალებაც მოუხდება, იმიტომ რომ მინდა რომ ვითომ ძალიან სწრაფად გაიქცა. 1 და 5, ანუ 0.5. სიჩქარე აუსწრაფ. ნივიდა, აკენკა, დაიჭრილ და გამოიქცა. ძალიან სახალისო. ესეც სახალისო, ეს ანიმაციები შეუძლია შექმნათ თქვენს მოსწავლეებს. კიდე სხვა ბევრი ფუნქციაც არის, აი აქ და მომავალში გავაცნობთ დეტალურად. კარგად გრძანდებოდეთ.